ეგრეთ წოდებული მასთქერი სრულად არ მოქმედებს მსხვილ საკაბელო ოპერატორებს ყველა საკაბელო ტელევიზია, მათ შორის ჩვენი არხი საკუთარ პაკეტში ამ დრომდე არ ჩაუსვამს. არხებმა წერილები ყველა საკაბელო კომპანიას გაუგზავნეს, თუმცა მარტო მეცხრე არხს DHL-ით გაგზავნილი 8 წერილი უკან დაუბრუნდა. ოპერატორების ნაწილი კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის მიერ მითითებულ იურიდიულ მისამართებზე არ იძებნება. ამ პრობლემაზე მარეგულირებელს ერთადერთი პასუხი აქვს. ასეთ შემთხვევაში საკაბელო არხმა კომისიას უნდა მიმართოს. მარეგულირებელი კი შეეცდება პრობლემა 48 საათის ვადაში გადაჭრას. დაწესებულია სანქციებიც. თუ საკაბელო ოპერატორი კონკრეტული ტელევიზიის სიგნალს მაინც არ გააავრცელებს, ის ჯერ გაფრთხილებას მიიღებს. გაფრთხილების არ შესრულების შემთხვევაში კი ავტორიზაციის ლიცენზია დაეკარგება. იმ შემთხვევაში თუ აღნიშნული დაბრკოლება, რაიმე დაბრკოლება შექმნა საკაბელო ქსელის ოპერატორმა, მაუწყებელი უფლებამოსილია მომართოს კომისიას და კომისია 48 საათის განმავლობაში განიხილავს საკითხს და მიიღებს შესაბამის ზომებს. რაც შეეხება სანქციებს საკაბელო ქსელის ოპერატორებისადმი, ის საკმაოდ მკაცრია. პირველი გაფრთხილება, ხოლო მეორე სანქცია თუ დარღვევა არ იქნა აღმოფხვრილი, გახლავთ ავტორიზაციის შეჩერება 1 წლის მანძილზე, რაც იმას ნიშნავს, რომ აღნიშნული ქსელის ოპერატორი, რომელმაც არ გაატარა რომელიმე საერთო მაუწყებელი, რომლის გატარების ვალდებულებაც მას გააჩნდა, ვერ გაატარებს ვერცერთ სხვა სამაუწყებლო არხს თავის პაკეტში, ანუ ის ფაქტობრივად საქმიანობა შეაჩერებს 1 წლის მანძილზე.